ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ჟურნალისტი ლაშა თაბაგარი. ჩვენ დღეს საფეხბურთო სამყაროს სიახლეების შესახებ საუბრობთ. 240-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ლაშა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიდრე უშუალოდ საუბარს დავიწყებთ, კიდევ ერთხელ უდიდესი გულისტკივილი უნდა დავაფიქსიროთ ნიცაში დღეს გამთენიისას მომხდარი ფაქტისა გამო. ფაქტიურად ეს არის ნამდვილად შოკის მომგვრელი ტრაგედია, რომელმაც კიდევ ერთხელ შეძრა მსოფლიო და კიდევ ერთხელ დაიწყო საუბარი, რომ მშვიდობა უპირველეს ყოვლისა. თქვენ მთელი ერთი თვის განმავლობაში იყავით პარიზში. ფაქტიურად ძალიან ბევრი მოწოდება იყო, ვიდრე დაიწყებ და ევროპის ჩემპიონატი, რომ იქ რაღაც საფრთხის შემცვლელი რაღაც ფაქტები შეიძლებოდა ყოფილიყო, თუმცა ყველაფერი საბედნიეროდ მაშინ კარგად დასრულდა. მოდი თავდაპირველად აი ამ უსაფრთხოების ომების შესახებ თქვათ. ერთი თვის განმავლობაში რამდენად დაცული იყავით თქვენ როგორც მოქალაქე, როგორც ჟურნალისტი, რომელიც აკრედიტებული იყო ევროპის ჩემპიონატზე? მოგესალმები ლენე, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვერთები ასე თქვა თქვენს გულისტკივილს მეც ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ პრინციპში 2 დღის წინ ჩამოვედი თქვა საფრანგეთიდან და ნამდვილად ახლა ამ ქვეყანამ ჩემზე კარგის მეტი ნამდვილად არაფერი მხოლოდ დადებითი ემოციები დატოვა და თვითონ ჩემპიონატმაც, ხალხმაც და იქ საერთოდ ურთიერთობამ და ამიტომ ეს საშინელი ტრაგედია რო გავიგე მეც, აიცი, აი მასლა გულის და სულის შემძრელია. და ღმერთმა ქნას, რომ მსგავსი რამ კიდე ანერ განმეორდეს. მით უმეტეს ახლა ეს, როგორც იტყვიან, ესეთი დარტყმა არის, იმიტომ რომ იქ დამოსვლის წინ მე ხო უყურებდი ბასტილის დღე, დაცემის დღე, ერთ-ერთი ის არის, რა ქვია, ღირს ეს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი დღესასწაულია და ისე ემზადებოდნენ ამისთვის ფრანგები, ძალიან აქტიურად აღნიშნავენ და ასე შემდეგ. და ზუსტად იმ დღეს გააკეთეს, ეს გააკეთა იმ ადამიანმა, ვინც გააკეთა იმ ტერორისტმა ეს ყველაფერი. და რაც შეეხება უშუალოდ ევროპის ჩემპიონატს ახლა, ნუ შემოწმება თავიდანვე რო ჩავედი, აეროპორტიდანვე იწყებოდა ეს, ნუ ჩანთის ამოლაგება, გახსნა, რაღაც ყველაფერი ის. და აი რო გითხრათ, რომ როგორ იყო, იცი, რომ აი ყოველფეხის ნაბიჯზე პოლიციელი იყო და არიქასუ გადაკეტილი იყო და ესე არ იყო ნამდვილად, მაგრამ ნუ იქ სხვადასხვა უბნებში თავისთავად პოლიცია პატრულირებდა, საჯარისო ფორმირებებიც 4-5 კაციან სხვადასხვა გოგონებით შედიოდნენ, ესენი პატრულირებდნენ. ნუ რა თქმა უნდა ახლა სტადიონის წინ თამაში დღეს იქ ესე რამდენიმე ბარიერი იყო, იქ სტიუარდების გასავლელი, პოლიციის გასავლელი, ახლა მეტალო დეტექტორებით შემოწმება და იქ თამაშის წინ პრესენჯი ჯერ მთელ სტადიონს ამოწმებდნენ ძაღლით სპეციალურად გაწვნილი და მერე პრესენჯიც შემოდიოდა. ასე ვთქვათ, ვერ ვიტყვი, რომ თავი ვთქვათ რაღაცა ისე, ან შეშინებული ვიყავი, ან უსაფრთხოთ არ მოგ, ნამდვილად რა, უსაფრთხოების ნორმები ნუ უმაღლეს დონეზე იყო. ახო ნიგილე ვთქვათ, ეხლა ფანზონაში მეიბელის კოშკთან 90,000 კაცი ესწრებოდა ხოლმე ზოგიერთ თამაშს, ნუ საფრანგეთში ნუ ეტეოდა მაგდენ და არც იქ არაფერი ინციდენტი, ერთადერთი იყო ასე ვთქვათ პორტუგალია თუ არა, ეს არა ქვია უელსი ბელგიის თამაში იყო და ვიღაცამ რაღაცა პეტარდა აფეთქა. იქაც ესე რა, ძალიან შემოწმება თავიდან ფეხებამდე გაჩხრეკვა იყო მართლა რა. ამ ხრივ ნუ ნამდვილად
ამ უსაფრთხოების თქვათ ზომებს და ასე შემდეგ არ უმოქმედია ჩემპიონატზე და არ იგრძნობოდა რომ რაღაც ხალხი პირიქით ძალიან ისე აი ამდენი ხანი ვიყავი კი ბევრი ნასვამიცო საერთოდ აი ჩხუბი არ ყოფილა ინციდენტი არ ყოფილა ერთმანეთს უღიმოდნენ თამაშის მერე წაგებული მოგებული გუნდების გულშემატკივრები ერთად მიდიოდნენ მეტროში და რაღაც გადაზახილები სიმღერები და ასე შემდეგ თუმცა გაფრთხილებები იყო თქვათ იგივე პრესამსახურში რა უნდა გაგეკეთებინათ ან როგორ უნდა დაგეკეთებინათ არა მსგავსი რა იქ უბრალოდ როდესაც შედიხარ ისედაც ყველაფერს თუ რამე არის მეტალის იღებ იქ მერე სკანერზე ატარებენ ჩანთას კომპიუტერსაც იღებ მეტალა დეტექტორით გამოწმებენ და ასე შემდეგ და ჯერ ეს ერთი იქ არა ჟურნალისტის მოხვედრა ძალიან ძნელია იმიტომ რომ UEFA-სგან ყველა საკუთარი კოდი აქვს მინიჭებული და ამ კოდს ეს ხლა ისე ვერ მიიღებს ადამიანები და ჯერ იმას ამოწმებდნენ და მოკლედ მაგხრივ არ იყო არც მეტროში არც უბრალოდ ეს პატრულირებების აღამო შემოწმებები რაღაცეები ხლა პირადად რამდენიმეჯერ შევესწარი რომ თქვა იქ ცენტრალურ ქუჩებზე იქ ელისეს მინდვრეზე რაღაც ცოტა საეჭვო მოეჩენათ პიროვნება და პოლიციამ აი თავიდან ფეხებამდე მართლა გაჩხრიკა და საბუთები და ყველაფერი წარმოდგენა და ჯანთა და რაღაც მოკლედ ეს ესეთი მომენტები კი იყო ახლა რა შეეხება ეგ გულშემატკივარს თქვენ თქვათ იყავით ბრაზილიაში და აი რამდენად გამორჩეულია თქვათ ფრანგული გულშემატკივრობა მე აი პირდაპირ გეტყვით ესე იგი ბედნიერი ვარ დავესწარი ისეთ გუნდის თამაშებს სადაც ეს ჯერ ყველა თამაშზე ანშლაგი იყო ნუ გარდა იმ თქვათ იყო რომ ვიპ ლოჟები რო არის იქ შეიძლება არ იყოს შესაძლებელი და აი უდიდესი ჯერ ნუ იქ მთელი ცერემონია 2 საათით ადრე იწყება ეს ყველაფერი ეს გულშემატკივრები ყველაზე მეტად ესე იგი თავი დაამახსოვრეს ეგეთი მსგავსი რამე ანუ ჩრდილოეთ ირლანდიის გულშემატკივრებმა რომლებიც წაგებული თამაშის მერეც კი გერმანიასთან წაგებული 1 საათი სტადიონ ნამდვილად აი ამდენი ხანი მე სპეციალურად მეთქვი აიბა როდის დაიშლებიან იდგნენ და საკუთარ გუნდს უმღეროდნენ ჯერ ხომ მთელი თამაში არ გაჩერებულან ესე იყვნენ უელსელები სხვათაშორის მერე ჩრდილოეთ ირლანდია და უელსი მოხვდა და იგივე დავესწარი თქო საფრანგეთი ისლანდიის თამაში იყო ისლანდიელებმაც ამ თავისი ახალი რაღაც დანერგეს ეს ტაშის შემოკრა და უ ეს ზახილი და რაღაც ერთ რიტმში და ისე და რა თქმა უნდა ახლა აი ხო გეუბნებით ნებისმიერი გულშემატკივარი იგივე ფინალზე თქო საფრანგეთი პორტუგალია დიდუმრალესობაში იყვნენ ფრანგები რა თქმა უნდა ფარანება პორტუგალიამაც არაფერი არ დაუთმო არც გულშემატკივრობაში და არანაკლებ რა აი ეს მართლა აი ღირს მარტო მაგის გულისთვის ადამიანი წასვლა რომ აი რაღაცა უდიდესი ზეიმია ეს თან ნუ რო უყურებ ჯერ ქუჩაში როგორ იკრიბებიან იქ რაღაც ლუდის სათანადოს დოზებს იღებენ მერე სტადიონისკენ მიდიან ძალიან თან ისე იყვნენ ჩამოსულები ახლა სხვა ქვეყნებიდან ბავშვებით ცოლქმარი ოჯახები მთელი და ესე შეწყობილად და შეთანხმებულად და აი არანაირისა რა ახლა აი თქვა ვიტყვი რომ ბრაზილიაში თქვათ აი ძალიან აი სამხრეთელები ვინც იყვნენ თქვათ ნუ ყველაზე ძალიან არგენტინელებმა დაამახსოვრეს თავის გულშემატკივრობა მაგრამ იგივე კოლუმბიელები, ეკვადორელები, ახლა მე ვის თამაშებსაც დავაწერი ჩილელები ისინი თავისთავად ექსპანსიური გულშემატკივრები არიან რა გასაგებია მაგრამ აი როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე თქვათ ფეხბურთზე დღეს როგორ შეგიძლია შეაფასოთ რა იყო ის მთავარი მონაპოვარი ევრო 2016-ის დასრულების შემდეგ რაც დარჩება ყოველთვის როდესაც გაიხსენებენ ამ პირველობას მე პირადად დავესწარი 12 თამაშ ჯგუფური თამაშები 8 4 თქვათ იქ ორი მერვეთ ფინალი მეოთხეთ ფინალი და ფინალი და აი ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ასე თქვათ ამ თვითონ უშუალოდ ატმოსფერო მე ვფიქრობ რომ თამაშები ძალიან საინტერესო გამოდგა და გამარჯვებული ღირსეული იყო რა იგივე პორტუგალიის ნაკრები ნუ ახლა თავისთავად ისტორიული ჩემპიონატი გამოდგა ჯერ ერთი იმიტომ რომ 24 გუნდი პირველად მონაწილეობდა ახლა ვის მოეწონდა ვისთვის რამდენად გაამართლა ვისთვის რამდენად არ გაამართლა ეს ხო მე თქვენ მოგეწონა მე მომეწონა მე ვფიქრობ რომ გაამართლა კი ის ზოგი პორტუგალია ახლა მესამე ადგილი და სამი ქულით გავიდა მაგრამ ახლა ესე რო ავიღოთ 1982 წელს იტალიაც სამი ფრით გავიდა და მეორე მსოფლიო ჩემპიონი გახდა ხო და მე პირადად არსებული ატმოსფეროთი სათამაშო დონით იგივე რა უელსი შემთხვევით ნამდვილად არ ყოფილა 4-0-ში ხოლმე ხელა ვარსკვლავ იყავს ბეილი და მის გარდა კიდე ბევრი და იმით იყო ისტორიული რომ თქვა საფრანგეთის ნაკრებმა მესამე თამაშა ფინალში და პირველად დამარცხდა ევროპის ჩემპიონატის ფინალში აქამდე თქვა არასოდეს არ წაეგო
იმეთი ყო ისტორიული რომ იგივე კრისტიანო რონალდუ გატანილი გოლების რაოდენობით პლატინის გაუთანაბრდა და ერთადერთი ფეხბურთელია რომელსაც სიტყვაზე ევროპის ჩემპიონატებზე 20 თუ 21 მატჩი აქვს ჩატარებული მართალი ახლა ანუ ეს 4 ჩემპიონატზე მოახერხა მაგრამ ნუ მოახერხა რა ასე თქვა და დაარჩენი თქვა იქ გაშუქება იქ ყველაფერი რა ვიცი მე ხოგებნით ადგილზე რო ტრიალებ უფრო კარგად ადევნებ რა თვალყურს იქ როგორც წესია ყოველთვის სტუდიები იყო ის ვენგერი თქვა დესაი ეს მათ ჩარტები იგივე ლაუდრუპი იყო ფინალზე იქ პეტი ცნობილი მწვრთნელები სპეციალისტები შეფასებები და ასე შემდეგ და სათამაშო დონეც რა ვიცი არავიზე ნაკლებ იგივე რო ავიღოთ თქვა ჯერი ესპანეთი იტალიის თამაში რა დღირდა ძალიან თუნდაც გერმანია იტალიის თამაში თუნდაც საფრანგეთი გერმანია ხა ვინ იტყვის რომ თუნდაც ფინალი ავიღოთ 120 და ესეთი დაძაბული თამაში და რა ვიცი ხლა იგივე თქვა ხორვატია პორტუგალიის თამაში რო ავიღოთ ნუ ძალიან ესეთი დონეც კარგი იყო ახლა ვარსკვლავები კი ვიცით ვინც იყო ყველა ვინც არსებული ვარსკვლავები არიან ყველა მითამაშა რონალდუ მითამაშა ნუ ევროპაში ვიძახი რონალდუ მითამაშა იბრაჰიმოვიჩმა ითამაშა ბეილმა ითამაშა იქ პოგბა მითამაშა რა ვიცი ახლა იგივე ხორვატიის ნაკრების ფეხბურთ ხორვატიის ნაკრები რო ავიღოთ შვენიერი გუნდი იყო საუცხოო გუნდი იყო რა ვიცი ერთად ну ехла იგივე აღმოჩენა მოხდა რომ თქვა ისლანდიის ნაკრებმა გამოაგდო ინგლისის ნაკრები ხა უძახია შენ ისლანდია ესეთია თუ ისეთია ფაქტია რომ მოიგო და საფრანგეთსაც 5-2 წაგებულთა 2-5 წაგებულ თამაშზე ბოლომდე იბრძოდნენ და რაც შეეძლოთ მაქსიმუმი გამოჭედეს ასე თქვა მოდი მე უყვეთ ჯგუფების მიხედვით ა ჯგუფი საფრანგეთი რუმინეთი ალბანეთი და შვეიცარია ну აი საფრანგეთი რუმინეთის თამაშს მე დავესწარი გახსნის თამაშს და ну ახლა ну საფრანგეთი ზოგადად ტურნირის ფავორიტი იყო და ახლა მისი ვთქვათ რუმინეთთანაც ესე იყო გამარჯვება და ну პრინციპში აჯობა კი რუმინელებსაც სხვაშორის ჰქონდათ საწყის მომენტში ერთი ორი ვთქვათ ისეთი სახიფათო სიტუაცია მაგრამ ну შექმნეს მაგრამ ну საფრანგეთმა ვთქვათ დამსახურებლად მოიგო და შვეიცარია, თქვათ ალბანეთი, ნუ ამ თამაშს მე უშუალოდ არ დავწრები ვარ, ფანზონაში უყურე და ნუ შვეიცარიის ნაკრები ახლა ფავორიტად მიიჩნეოდა, იმიტომ რომ რო გადახედო დაკომპლექტების მხრივ ალბანელებთან შედარებით, ნამდვილად გაცილებით უკეთესი შემადგენლობა ყავდათ, იგივე ისტორიული მომენტი იყო, რომ სხვადასხვა მხარეს ითამაშა ძმებმა, ჯაკებმა, ერთმა გრანიტ ჯაკა შვეიცარიაში თამაშობდა და მეორე ჯაკა კიდე ალბანეთში. ტაულეთ ჯაკა ალბანეთში თამაშობდა და ამხრივაც ფიქრობ, რომ ნუ შვეიცარია მისახურებდა იმ გამარჯვებას, მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ ალბანელებს 2-3 ორჯერ ერთ-ერთზე ჰქონდათ მომენტი და ვერ გაიტანეს რა. ბეჯგუფი ინგლისის ნაკრების თქოთ აი ესე წარუმატებლობას ელოდით კიდე. ეს სიმართლე გითხრათ. ეხლა ინგლისის ნაკრებში ისეთი თაობა იყო შეკრებილი ახალგაზრდების გამოცდილების, რა ვიცი ხოლმე პრემიერ ლიგასაც რო უყურეთ ისეთი მე ნამდვილად არ ვიფიქრებდი რომ თქოთ ინგლისის ნაკრები ისე გამოიმეორებდა თქვა და ისევე უფერულ თამაშს აჩვენებდა და იგივე რუსეთთან ამ მოსაგები თამაში ჰქონდათ და ნუ უელსთან სიტყვაზე თქვათ ეხლა კი გამოიმარჯვეს თქვათ მაგრამ ნუ ის თამაში რასაც თქვათ ინგლისისგან ელოდნენ ამ შემადგენლობისგან ზოგადად ეხლა თქვათ ვინც არიან იქ რო აიღოთ ისეთი ის იყო თან იმასაც ვერ ვიტყვით რომ რაღაცა ესეთი ტექნიკური ფეხბურთელები მოაზროვნენ ხე პრემიერ ლიგაში წამყვან როლებზე რო არიან და აი იგივე თქო ჩვენი კოლეგები თუ გქონდათ საუბარი იგივე ინგლისის ნაკრების გულშემატკივრებთან ან ინგლისელ ჟურნალისტებთან ისინი როგორ აფასებდნენ და რას აკეთებდნენ აქცენტს აი სიმართლე გითხრათ რომ არ მოგეთყვეთ ნამდვილად არ მქონია საუბარი და არ მქონია ის მაგრამ ზოგადად ეხლა იქ გულშემატკივრებში და ამაშთან და ნუ რა თქმა უნდა რა იმედგაცრუება ძალიან დიდი იყო იმიტომ რომ ნუ დიდი მეც ამყარებდნენ თავის ნაკრებზე ბუნებრივი რო ეხლა ისეთი ჯგუფი იყო რომ აქ ნამდვილად ვერავინ ვერ ფიქრებდა რომ ამ ჯგუფში თქვა უელსი გავიდოდა და უელსი მაგ პირველ ადგილზე უელსის
ზოგადად ჩემპიონატზე მოხვედრა რა ითვლებოდა დიდ წარმატებას და ნუ დაამტკიცა უელსმა რომ და ნუ ახლა რუსეთზე რა უნდა თქვათ რაც არის ვერი თქვათ არ აყავთ გუნდი და კი ინგლისთან ასე თქვათ იჭიდავეს და დიდი იმედები ჰქონდათ მაგრამ იმავე სლოვაკეთმა მოუგო და ნუ უელსმა ხო უპირობოდ მოუგო საერთოდ რა და ნუ მიუჩინა რა თავიანთი ადგილი რუსეთის ნაკრებს სადაც უნდა იყვნენ ისინი არ არიან რა იმ დონის გუნდი რა შეეხება ვთქვათ სლოვაკეთის ნაკრებს ანუ იყო ეს ის გუნდი რომელიც იმსახურებდა შემდგომ ეტაპზე თამაშზე ჯგუფიდან გასვლა ანუ სლოვაკეთის ნაკრებმა დაამტკიცა თავისი თამაშით რო ჯერეთ თამში მშვენიერი შემსრულებლები ყავდა სლოვაკეთის ნაკრებს და ფაქტია რომ რუსეთი დაამარცხა კი ბრძოლა იყო და ასე შემდეგ და ჩემი აზრით იმსახურებდა რა ნამდვილად მაგ ჯგუფიდან თუ უნდა გასულიყო და უნდა გასულიყო სლოვაკეთის ნაკრებიც უნდა გასულიყო რა გერმანია უკრაინა პოლონეთი და ჩრდილოეთ ირლანდია უკრაინის ნაკრების ესეთი უსუსური თამაში აი ნუ მე დავეცარი გერმანია პოლონეთის თამაში რომელიც იყო ძალიან მაღალი დონის თამაში პოლონელებს კაი შანსები მიგივე მილიქს ჩვენიერი შანსები ჰქონდა ის და ყველაზე დაბალანსებული გუნდი, ჩემი არა ვარ გერმანიის გულ შემატკივარი, მაგრამ ერთ-ერთი უმთავრესი ფავორიტი ალბათ იყო გერმანია. ეხლა ესე ლაპარაკი ცოტა ისაა, მაგრამ აი ჰუმელსი ხედირა და თქვათ თავდასხმელის გომესი რო ყолоდა საფრანგეთთან, იქ ვინ გამარჯვებდა კიდე ну ეხლა უკრაინას მე გერმან იმ თამაშიდან გამომდინარე, უკრაინამ გერმანიას ეთამაშა, კი დამარცხდა, მაგრამ ნუ ძალიან ასე თქვათ კაი დონეზე ეთამაშეს. მე არ მეგონა რომ თქვა უკრაინა იგივე ჩრდილოეთ ირლანდიასთან წააგებდა თან 2-0-ს, იმიტომ რომ ჩრდილოეთ ირლანდია, რა ვიცი ახლა მაგან გამოაჩინა რომ ჩრდილოეთ ირლანდია რაჩვენა რომ დამსახურებულად რა შეიძლება ხო იცით გამარჯვებულებს არასამართლებენ, მაგრამ მე უკრაინის გან მე ველოდი რომ ამ ჯგუფში მესამე ადგილს მაინც აიღებდნენ რა. ახლა ნუ პოლონეთთან პოლონეთი უკეთესი გუნდი იყო და ნამდვილად ანუ თქვენ თვლიდით მაინც რომ ჩრდილოეთ ირლანდიისთვის უნდა ეძებს. ახლა აი როგორი ისა მე კი არ თვლიდი მე ესე მეგონა რომ ახლა თუ რაღაცის პრეტენზია გაქვს უკრაინის ნაკრები ხარ და თუნდაც მესამე ადგილის შანსი გაძლევს გასვლის, ნუ ჩრდილოეთ ირლანდიასა მინიმუმ მაინც არ უნდა წააგო რა. მე ესე დღეს აუბრობენ უკვე რომ ფაქტურად ანდრეი შევჩენკო ხდება გუნდის მთავარი მწვრთნელი. ახლა მიხაილ ფემონკოს ჩემი აზრით რო დარჩენილიყო და გაეგრძელებინა მომზადება გუნდის სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევისთვის, არაფერი ცუდი არ ამაში არ მოხდებოდა, რომ ახლა არიყო ეს აჟიოტაჟი საჭირო კაცმა რაც იმუშავა ერთხელ გაიყვანა სოფლიო ჩემპიონატის პლეი-ოფში და იქ საფრანგეთის ნაკრებთან გავარდენთან პირველი თამაში მოუგეს და უკრაინა პირველად მოხვდა ხუთი პლეი-ოფის მერე პირველად მოხვდა ევროპის ჩემპიონატზე ახლა ეს მან მოხვედრაც უკვე ის არის მით უმეტეს რომ გავითვალისწინოთ რა მდგომარეობა იმ ქვეყანაში ომია იგივე ის კლუბები ნახევარი დაიშალა ჩემპიონატი ასე შემდეგ ახლა ფომენკომ ნამდვილად დადგა გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯი ახლა შევჩენკოს თი მისი შეცვლა ახლა მით უმეტეს როდესაც ამ თამას აწეულია შენ გახვედი ევროპის ჩემპიონატზე და ახლა გინდა ისე მსოფლიო ჩემპიონატზე გახვიდე რა ვიცი ახლა შევჩენკოს გამოცდილება სამწვრთნელო ის არის რომ ფომენკო შტაბში იყო მე და მეტი არაფერი გამოცდილება მას არ აქვს და ასე ეგრევე პირველ ნაკრებში დაწინაურება ჩემი აზრით არ უნდა გადამდგარიყო ფომენკო რო ენდოთ მისთვის უნდა მოემზადებინა მით უმეტეს შეიძლება ბევრ სასაცილოდ მოეჩვენოს მაგრამ სულ ხელფასი ქონდა თვეში $15,000 ფომენკოს უკრაინის ნაკრებში $15,000 ქონდა და შედეგი კი აჩვენა იმ ნაკრებმა რა შეეხება დე ჯგუფს ფაქტურად ხორვატიის შემდეგ ჩვენ შევძელით ესპანეთის ნაკრების დამარცხებას და ქართველი გულშემატკივარი ხუმრობდა რომ ეს ის ორი გუნდია რომელთანაც მოგება უკვე ჩვენს აქტივშია ნუ პირადად ხორვატია თურქეთის თამაშზე ვიყავი მე ძალიან მომეწონა ხორვატია, მართლა ძალიან კაი გუნდი იყო. განსაკუთრებით კი ახლა ის ვიცით ცნა ის, მაგრამ ჩემზე ყველაზე პირადად პერიშიჩმა დატოვა ძალიან დიდი შთაბეჭდილება, რომ ძალიან კარგად ითამაშა და ზოგადად ჩემპიონატი კარგად ჩაატარა. ახლა ესპანეთმა ბედელოსკემ კითხვა, რომ ჩვენ თავის
ჩვენ თავს უნდა დავაბრალოთ იტალიაზე რო გავედით, იმიტომ რომ ბოლო წუთებში ხორვატიისგან გოლი არ უნდა გაგვეშვაო რა, ასე თქვათ და. Ну, ეხლა იქ თქვათ თურქეთმა კუდი კი მოიქნია ჩეხებთან, ხორვატიას იგივე ჩეხებთან 2-0 იგებდა და რო არა მისი გულშემატკივრები და ის თამაში რო არ შეჩერებულიყო და იქ რაღაცა ის რო არ მომხდარიყო, სადაც ცოტა ჩეხეთი გონს მოეგო და მერე შემოუტრიალა, არაფერი უპრობლემოდ გავიდოდა და ეხლა ესპანეთმა თქვა ზედიზედ ორი ჩემპიონატის მერე მოგების მერე ესე თქვა ჰეტრიკი ვეღარ შეასრულა რა. Ну, იმიტომ რომ სხვადასხვა მეორე ფინალზე ესპანეთი იტალიაზე ვიყავი და ესპანეთის ნაკრებს წინა ევროპის ჩემპიონატზე სამ თამაშს დავესწარი, ნახევარ ფინალს, მეოთხე ფინალს და ფინალს და მაინც სხვა ნაკრებია, როცა იგივე ახლა ხო კი პიკე და რამოსი, მაგრამ გამოეცალა პუიოლი დაცვაში რამხელა გარღვევა, ხო ის უკვე მსოფლიო ჩემპიონატზეც გამოჩნდა. აღარ არის ხავი, ნახევარდაცვა ვერ არის და ის ესპანეთი არ იყო ნამდვილად რომელსაც ელოდით რა. იგივე თუნდაც მანამდე ჩატარებული თქვა ამხა მე რა თქმა უნდა ჩვენ ნაკრებს ამ გამარჯვებას მე არ მქონდა საშუალება ესპანეთთან ამხა ულოცავ და უდიდესი მიღწევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ აი თვითონ ტურნირის ცვლილებამაც აჩვენა რომ ის ესპანეთი არ იყო რა. იგივე ჩეხეთთან ბოლო წუთზე თქვა იქ გამარჯვება და ტურნირიც გამოაჩენა რა. დიახ, რაც შეეხება ვთქვათ შემდგომ ჯგუფს, ბელგია, იტალია, ირლანდია და შვედეთი. უშუალოდ სხვადასხვაშორის მე რატომღაც მიკვირდა რომ რატო ვთქვათ ითვლებოდა ბელგია იმ ევროპის ჩემპიონატის მოგების ერთ-ერთ ფავორიტად და ჯგუფში სადაც იყო იტალია, ბელგია ითვლებოდა ჯგუფის ფავორიტად. იტალიამ აჩვენა ყველას, იტალიელებმა აჩვენეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკლუბო დონეზე არა აქვთ თქვათ ბოლო პერიოდში წარმატება, მაგრამ ტრადიციული საფეხბურთო ქვეყანა არის და რა შედეგიც დადო იგივე ესპანეთის გამოგდება, იგივე ბელგიასთან, ბელგია უშანსოდ დატოვა, ვერაფერი ვერ გააკეთა იტალიამ, ხო? ისე მოუგეს, აი არაფერი. უშუალოდ ბედნიერება მხდა რომ ვთქვათ ირლანდია შვედეთის თამაში დავეცარი და იბრაჰიმოვიჩის ასე ვთქვათ ბოლო ის იყო რა თამაში, ბოლო ჩემპიონატი იყო მან ხო დატოვა ნაკრები და ნუ ბელგია მე რა თქმა უნდა დამსახურებულად გავიდა ჯგუფიდან და ირლანდიაც დამსახურებულად გავიდა. ირლანდია მაჩვენა ჩვენ ახლა აი მე უყურებდი რა პრიზმაში რომ 2018 შესარჩევში ყავს უელსი. კი. ყავს ირლანდია და ამ ორივე გუნდმა აჩვენა. ავსტრია. Ну, ავსტრია ვერ გავიდა, მაგრამ ну, მაინც ამ ირლანდიამ და უელსმა აჩვენეს თუ რა დონის მეტოქეები ყავს და გველოდება ჩვენ რა. ირლანდიას ხომ ტრადიციულად 7 თამაში გვაქვს ჩატარებული და ფრეც არ გვითამაშია რა. დიახ. უკვე გავრცელდა ინფორმაცია რამდენიმე წუთის წინ რომ შევჩენკო უკრაინის ნაკრების მთავარი მწვრთნელია და კი, ბელგიის საფეხბურთო ფეხბურთო ასოციაციამ ფაქტურად 7 წლიანი მუშაობის შემდგომ ეროვნული ვილბოსის გადადგენა გაშვება მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ახლა ნამდვილად ბელგიას იმხელა იმედები ჰქონდა რომ ნამდვილად ახლა მას უელსთან მეოთხე ფინალში 3-1-თან 1-0 იგებდნენ, სა 1-3 წაგებას არაპატიებდნენ რა და ну ახლა უკრაინელების არჩევანია ეს, მაგრამ მე ჩემი აზრით უკრაინაში სადაც უკრაინა სადაც ამხელა ტრადიციები აქვს საფეხბურთო, აი ძე შევჩენკოზე ალბათ უკეთესი მწვრთნელი მოიძებნება რა. ამას რო გაჩვენებს რა თქმა უნდა. კი ბატონო, პორტუგალია, ისლანდია, ავსტრია და უნგრეთი. მოდი მე ვიტყვი ჯერ ისლანდიის დავიწყებ ასე თქვათ რა. Ну, რაც ამ გუნდმა, ამ ხალხმა, ამ გულში ჩემი უშუალოდ რო არ მენახა, აი უდიდესი მართლა სიყვარული და პატივისცემა დაიმსახურეს ზოგადად თავის სტადიონზე ქცევით, გულშემატკივრობით, გამხნევებით და ასე შემდეგ და ფეხბურთის თამაშითაც რა. ვერავინ ვერ იტყვის რომ ისლანდიამ იგივე ავსტრიას მოუგო, პორტუგალიასთან ფრეითამაშა, ვინმე ეს ენა მოუბრუნდება რომ ისლანდია ასე ვთქვათ რაღაცა შემთხვევით გავიდა, ისე გავიდა, ესე გამოვიდა. სასიანოვნო მოულოდნელობა იყო უნგრეთის თამაში. ნამდვილად, ну, ჩემი აზრით, უნგრეთი პორტუგალიის თამაში ალბათ ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთი თუ ყველაზე საუკეთესო თუ არა, ერთ-ერთი გამორჩეული თამაში იყო. ну, პორტუგალიაზე ახლა რა უნდა ვთქვა, ევროპის მოქმედი ჩემპიონია, მართალია, არა, მას
არავინ არ უწუნინა წარმეთქველებდა ამას, მაგრამ ნუ დამსახურებულად გავიდა და რაც თავარია, პორტუგალიას ხავს ძალიან კარგი მწვრთნელი, ეს ფერნანდო სანტოშის სახით, რომელსაც საბერძნეთის ნაკრებში დანიშნავდნენ, ფაქტობრივად არავინ ისე არ იცნობდა რა, რაღაც საკლუბო ისეთ პორტუგალიაში მუშაობდა. საბერძნეთის ნაკრებს იმ შემადგენლობას მან მაქსიმალური შედეგი აჩვენებინა, ჯგუფიდანაც გაიყვანა ისე და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ციკლი დაიწყო პაულო ბენტუმ, პორტუგალიის ნაკრებს, და პორტუგალიის ნაკრებს ისეთი მდგომარეობა ჰქონდა, რომ მისი საერთოდ ბენტუმ სამი თამაში არ ჰქონდათ მოგებული, როცა სანტუშმა ჩაიბარა და სადღაც სატურნირო ცხრილის ქვემოთ იყვნენ რა. ალბანეთთან წააგეს საკუთარ სახლში, ახლა წარმოგიდგენია პორტუგალიამ წააგო ალბანეთთან როგორი, და ამ კაცმა ადგა და ესე წაიყვანა, ესე თქვა ნაკრები იქიდანაც ამოიყვანა და ჩემპიონიც გახადა. და სხვათა შორის მე რასაც უყურებდი, ერთადერთი თქვა, ნუ გასაგებია რომ ეხლა რონალდო ხელშეუხებელი არ არის, მაგრამ აი ყველასთან როგორი ის ქონდა, იცი, არ დედიდებოდა ეხლა ნანი კვარეჯმა ეს ავტორიტეტებს იმებს, საკმაოდ ცოტა აი ფინალშიც მანამდეც ვნახე პორტუგალია ავსტრიას დავესარი, ისეთი მკაცრი და ისეთი მწვრთნელია, მომთხოვნი რა, და არ ჯდება ფეხზე და სუ იქიდან სუ ესე თქვა უყვირის და სუ ესე იმაშვება. და თუმცა აი იქ როგორ ჩანდა, ძალიან ხშირად საუბრობდნენ აქ სოციალურ ქსელში, ალბათ მე აქციად ყურადღებ, რომ ფაქტიურად ერთგვარად რონალდო მთავარი მწვრთნელი იყო მოედანზეც და მოედანზეც. არე ნამდვილად, ეგრე ნამდვილად არ იყო, ერთადერთი ეს იყო ფინალი, როცა მართლა ემოციების ზღვარს გადაცდა, რონალდო ტრავმის გამო გამოვიდა, ტირო და იქ ჩემ თვალწინ კაცი გაგიჟებული დაეცა, დააგდო ეს ისად კაპინის სამკლაური და უბრალოდ თქვენ თუ გახსოვთ რა, ბოლოსკენ რომ მიდიოდა უკვე დამატებითი დრო იყო და მაშინ გამოდიოდა რა, ასე თქვა სარბენ ბილიკერთან რონალდო, თორე ის სანტუში ძალიან დიდი ავტორიტეტი იქ, ხო გეუბნებით, ერთ რაღაცა მომენტი იყო, ეს ნანი დაიბარა, ასე თქვა გავიდა კიდესთან თავისთან მიიყვან და ისე ელაპარაკებოდა იგივე პეპეს იმებს, მე ახლა არ მესმოდა, მაგრამ აი ისეთი ემოციები, ჟესტები და უხსნიდა რომ ესე და ძალიან ისეთი ის იყო რა, რა ქვია, ახლა ნუ რონალდო უბრალოდ ეს ავტორიტეტი რა, იმით ხო არ მოუხვეჭია რა, ლიდერია ნამდვილი და ნამდვილად, და აქ რაღაცა მე მესმის ხოლმე რომ რაღაცებს წერენ რომ ეს პიჟონია, ეს არის პირადად ვამბობ, მეორე ევროპის ჩემპიონატი და პორტუგალიის ნაკრებს თამაშს უყურე უკვე 4-ჯერ თუ 5-ჯერ, ეგეთი დიდი პროფესიონალი, მე პირადად ერთ-ერთი უდიდესი პროფესიონალი მოედანზეც, მოედნის გარეთაც და ზოგადად რა, აი და როგორც აი გუნც როგორ ქოქავს, თუ გასვათ ის მომენტი რომ ყველას რო ჩამოუვარა და ამხნაველდა და ნუ დაიმსახურა ეს თავის თამაშით, დაიმსახურა რა. მე სხვათა შორის უფრო მეც ველოდი ავსტრიისგან, ავსტრიის ნაკრები, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი მოწინააღმდეგეა ასევე საქართველოს ნაკრების მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ციკლში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვა ავსტრია ჯგუფში კი დარჩა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი იოლი გასეირნება. არა, იოლი გასეირნებს ჩვენ არავისთან არ გველის და ავსტრია სერიოზული გუნდია თავისი თქვა შემსრულებლებით, შემადგენლობებით, უბრალოდ ნუ ევროპის ჩემპიონატზე აჯობებს იმ ჯგუფში სხვა გუნდებმა რა, თორე ასე ჩემი აზრით იგივე, პორტუგალია ხა კი ძახიან ვერცეთი თამაში ძირითად დროში ვერ მოეგო იმაში, ნუ ეს ფეხბურთია რა, ეხლა მოხდა ისე რომ ავსტრია სამი ვისაც ეთამაშნენ, ისლანდიასაც, ავსტრიასთან და უნგრეთთან, ყველა როგორც იტყვია ყველასთან ძალიან კარგად ითამაშეს, თან წარმოიდგინეთ შემტევ ფეხბურთს თამაშობდნენ, ახლა დაცვით ფეხბურთს პორტუგალია ვერ თამაშობდა და ნუ არ გაუმართლა, ახლა ავსტრიასთან ვერ გაიტანა რონალდო პენალი 1001-ხელ ხდება რომ კაცი თქვა 100-დან ერთ პენალს აფუჭებს და მოხდა ისე რა. თუმცა იგივე თქვენ კი ბრძანეთ რომ იტალიის ნაკრების მაგალითი მოიყვანეთ, მაგრამ ის რომ ფაქტიურად გუნდი ასრულებს ფრედ თამაშს, მათ შორის მეოთხე ფინალურ დაპირისპირებასაც გადის ფინალში და შემდგომ ჩემპიონი ხდება, არ კარგავს აი სანახაო პრივ მომენტს? ეს არის ფეხბურთი, ასე ვთქვათ, დადგენილია წესები, იმ წესებში შედის ის დამატებითი დროც, ისაც იმას ვერევინ ვერ იტყვის, რომ ვთქვათ პორტუგალიამ ვინმესთან ითამაშა ფრეზე, ან ანგარიშის შენარჩუნებაზე. რა სხვა შორის იგივე პოლონეთთან აგებდა და გაათანაბრა ხო ანგარიში, ხორვატიასთან თუ გადახედავთ დამატები დროს და მეორე ტაიმის მიწურულს და იმას პორტუგალია უტევდა და ის კონტრშეტევით გაიტანა ის გოლი, ვთქვათ რონალდო რო დაარტყა და მერე კვარეჯმამ დაამატა. ჩაკეტილი ფეხბურთი მე არ მახსოვს, ამდენი წელია ფეხბურთი და პორტუგალიის ნაკრების თამაშს რა ვიცი, ახლა პირველად ვნახე 86 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე
პორტუგალიის ნაკრები და იმის შემდეგ როცა მქონდა ეს ტელევიზორი და მე ცოცხლადაც მე არ მახსოვს რომ პორტუგალიის ნაკრებს რაცა ჩაკეტილი ფეხბურთი იგი 84 წლის კადრები ნუ თამაძველი თამაშის მიმოხილები საფრანგეთის ნაკრებთან და იმასთან ნუ არასოდეს არ თამაშია დაცვით ფეხბურთი მე არ მახსოვს იმიტომ რომ ისინი ტრადიციულად თქვათ ბურთან ყველა ძალიან მაგრათ არიან იგივე ძველი ეს გერეირო მარცხენა მცველი ჟოაო მარიო მარტო არ იყო მარტო რონალდოს გუნდი ხო პეპე თქვათ ნანი კვარეჟმა კარგად შემოდიოდა ჟოაო მოუტინიო გამოცდილი ფეხბურთელია ის სედრიკი კარგად თამაშობდა თუნდაც ის რენატო სანჩესი ну 18 წლისა ბოლო-ბოლო დაადგინეს და ამტკიცა რომ 18 წლისა მოედნის ცენტრში როგორ მუშაობდა და შეცვლა ეს ისეთ ფეხბურთელები შემოდიოდნენ რა ეხლა იგივე იმ ედერმაც გაიტანა ეს გოლი ის კოშელინი ჩამოეკიდა და ვერაფერი ვერ უქნა წაიღო ბურთი და შეადგა ულამაზესი გოლი იყო და მეკარე რუი პატრის მეკარემ დიდი და უდიდესი დამსახურებაა პორტუგალია რო ჩემპიონია ეხლა ფინალში თქვა გრიზმანს რო აუღო და მოკლედ ძალიან ესეთი ისა და ფეხბურთი არა ვერ გავექცევით ფრეცა ეგრე ბრაზილიის ნაკრები 94 წელს პენალტებით გახდა მსოფლიო ჩემპიონი, მაგრამ ხო არ აკნინებს მის ასე თქვა ღირსებებს რა. გერმანია იტალია, ეს იყო ფაქტურად ერთი ძალიან დიდი შეხვედრა, რომელიც ფინალს უდრიდა. იტალია. დიახ, იმიტომ ვიძახი კიდე. ისტორიული რატომ იყო? პირველად მოხდა მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში, რომ გერმანიამ პლეი-ოფში მოუგო იტალიას. მანამდე არასოდეს არ მომხდა რა ესეთი რაღაცა. პირველად მოხდა ისევე რომ საფრანგეთმა მოუგო გერმანიას პლეი-ოფში. ხო მანამდე მსგავსი რაღაცა არ მომხდა და თუ გერმანია იტალიას მე უყურებდი, ვთქვათ, ფანზონაში უყურებდი დავესწარე უამრავი, ვთქვათ, ადგილობრივებს ფრანგებს იტალიას გულ შემატკივრობდნენ სხვათა შორის და ნუ გერმანელები უმცირესობაში ნუ მაგრამ რა ვიცი ესე იყო რა ნამდვილად გერმანიას ნამდვილად არ გულ შემატკივრობდნენ, რა ვიცი, ფრანგები უფრო სამხრეთელები ალბათ უფრო იტალიის და ძალიან აი ესეთი დრამატული შეხვედრა, ესეთი ოსტატების მიერ თუნდაც გაფუჭებული პენალტი, ახლა შვაინშტაიგერი და მიულერი რო ესე დაარტყავდნენ პენალტს, იგივე ახლა სიმონე ძაძას გაეტანა ის პენალტი და დამთავრებული იყო, ხო? ნუ მათ ყველაზე მაგრა გული თქვა ბუფონზე დამწყდა, იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებს და მასაც რაღაცა მოეგო რა. კი ბატონო, თქვენ როგორ თვლით, რომ ყოფილიყო თქვა ამ შემთხვევაში გერმანიის ნაცვლად საფრანგეთი? რა შეიძლება გერმანიის ნაცვლად იტალია, რა შეიძლებოდა საფრანგეთთან მატჩში? შეძლებდა იტალია მოგებას? აი ეს თუ უფრო იოლად ეგონათ რომ გავიდოდნენ იტალიას თუ კი შეხვდებოდნენ? არა, არა მგონია, იქ ახლა ის პროფესიონალები არიან, მწვრთნელებიც, ფეხბურთელებიც და იმათ მაიციან რომ იქ იოლად არათუ ვთქვათ იტალიას ან ვინმეს ვთქვათ ვერცეთ გუნდს ვერ მოუგებ დღესდღეობით, თუნდაც დაანტკის ხომ ამ ევროპაზე მაგალითებმა ისლანდიამ დაანტკით აი იმან სიტყვაზე და არა მგონი უბრალოდ აი ესეა ეს ფეხბურთის ისაც ეს ბადეც ესე დაენთხვა რა პორტუგალიას გაჩცირვებით სასურველი ბადე შეხვდა გზა ასე ვთქვათ აქეთ კიდე ნუ ისეთი წარმოედგინეთ ესპანეთი იტალია ამას მოყვა იტალია გერმანია გერმანია საფრანგეთი ნუ ახლა არ ვაკნინებ არც პოლონეთს არ ხორვატიას მაგრამ ხო სხვა განზომილებებია სად აქეთ ბადე და სად იქით ხო აი თუ იყო რომელიმე ნაკრები რომელსაც დაგწყდათ გული ჩემი აზრით უფრო სასიამოვნო აღმოჩენები მეტი იყო თქვათ ისლანდიის თქვათ იგი უელსის მაგალითად ვიდრე ისეთი ნაკრებები რომ ხო გეუბნეთ ერთადერთი ხლა არა ვარ მე თქვათ ინგლისის გულშემატკივარი მაგრამ ნამდვილად სურდა რომ ინგლისი გასულიყო რა მერვე ფინალი გადაელახა ნამდვილად და ბოლოს დაერგვი ეს ხო რაღაცა შეკრული წრე ჯადოსნური არ მოხდა ესე თორე დაარჩენი ყველამ ჩემი აზრით თავისი მაქსიმუმი ითამაშა რა რაც შეეძლო და იმ მომენტში ისთვის რისთვისაც იყვნენ მზად იგივე თქვათ იტალიას არავინ არ ელოდა რომ ესპანეთს მოუგებდა და მოუგო ნამდვილად აა ესე რომ გულდასაწყვეტი ყველამ ითამაშა თავისი მაქსიმუმი ინგლისის გარდა ჩემი აზრით კი მსმენელი გოლოდება გისმენთ გამარჯობა მშვიდობა, გამადლებული. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან რა თქმა უნდა, შტაბილურობები თვაქ ამ ჩემპიონატის გამო. და მე მას უთი მოსაზრება. აი იტალია გერმანიის თამაშზე. რაღაცეც ისეთი მოსაზრება მაქვს და თქვენ მინდა გაგიზიაროთ. დიახ, დიახ, გისმენთ. აა ფიქრობ ხომ მიუხედავად ძალიან დიდი მწვრთნელია ანტონიო კონტე, ხო?
ხომარ წაგო მაგან იმით რომ აი როცა დაზა გამოუშვა ხო სტელონდე არ გამოიშვა არავის და ბოლოს შეეცვალა ბუფონი აწყობდა ის დიდი ავტორიტეტია მაგრამ გერმანელები იმით ჯობია ხოლმე პრაგმატულად რომელიც დაჯობია ხო და აი რა ისეთი რომელიც პელებს უკეთესად იღებს ესეც ხო დამატებითი შეწოლა იქნებოდა გერმანელების ფსიქოლოგიაზე. დიდი მადლობა, მადლობა ბატონო, დეაბჭან. მე ვერ ვიტყვი რომ ბუფონი პელებს უდად იღებს, ახლა ნამდვილად ვერ ვაკადრებ ამ ადამიანს და ნუ ვერც კონდეს იმაში ვერ ჩავერევი. ფაქტი იყო რომ თქვა გერმანია უკეთესად თამაშობდა რამხრივიც ის მაღალი პრესინგის ну каргат кондат შესწავლილი მეტოქე და იტალიას იმის გაკეთების საშუალება არ მისცეს რაც იტალიამ იგივე ესპანეთთან გააკეთა თუმცა ასე ვთქვათ იტალიამ თუნდაც ამ შეზღუდული სივრცეების და ასე შემდეგ მაინც ну მაქსიმალური გამოადნო რა მაქსიმალური თუ ეხლა კონტე ეხლა პენალები ისეთი რაღაცა იტალია უკეთესად ურტყავდა და ერთი პენალიც რო დაერტყათ ფაქტობრივად იმ მომენტისთვის როცა ძაძა მაცილა ერთი ბურთით წინ იყვნენ რა ერთიც რო გაეტანათ და ერთი შეცდომის უფლებაც კი რჩებოდათ რა რჩებოდათ კი ბატონო მაგრამ ნუ ახლა ასე ვთქვათ ესეა რა ესე გადაწყვიტა ესე გადა მოხდა და ესე ვინც უკეთესი იყო იმან კი ბატონო კიდევ ერთი მსმენელი გიშვენთ გამარჯობა უმაღლესი დონის ფეხბურთელი ყველაფერი მაგრამ დავამატებდი ერთ უმაღლესი დონის ორგანიზატორი იყო თავისი გუნდის ორგანიზატორი კაცი რომელიც თავს იკლამდა გუნდისთვის ფეხბურთის რომელიც არაფერს არ აკადრო არაფერს არ იმას შევა რევიდებოდა დაც მეკარე სტაბილში დაგებოდა ეგრო საჭირო ყოფილიყო იმენად მაგრამ არ მიყვარდა ეს კაცი, იმიტომ რომ ბოლოს მაგა ჟურნალისტებს კამერა გადაუგდო და დაუმტრია. ხო, მიკროფონი წყალში გადაუგდო. ბოლო თამაშმა ბაგრი ძალიან შამაყვარა. ეხლა მინდა კიდე ჩემოელენე. ტენისში რა ხდა ჩვენმა ნიკოლოზმა? ხომ ვერ გვეტყვით. კი ბატონო. სამის ნახევარზეა თუ სამზე ზუსტად თუ შეგიძლიათ. დიახ, კი ბატონო. ვაშა, აი ძალიან ბევრი გულშემატკივარი გადმოვიდა შემდგომ უკვე პორტუგალიის ნაკრების მხარეს. ესეც რაღაც ერთგვარი გამოწვევა იყო და ერთიც რონალდომ კიდევ ერთხელ დაამტკიცა რომ ის გარეშეც ეს ის გუნდია, რომელსაც შეუძლია ევროპის ჩემპიონატი მოიგოს. მაგრამ ზუსტად ამას ვიძახი რომ აქ ზუსტად ეს არის წვრთნელის ფაქტორი და კაი მწვრთნელი. მან მაქსიმალურად საუკეთესო პორტუგალიელი ფეხბურთელი შემოიკრიბა. თუნდაც ეს არა იყო ესეთი კურსი, ჩვენ ახლა ნაკრებს ახალგაზრდავებს და რაღაცა და ეგეთ ესეთი ისინი. თქვათ, ის კვარეჯმა თავის საქმეს აკეთებდა, ნანი თავის საქმეს აკეთებდა. რა თქმა უნდა, რონალდო იყო კიდევ ერთხელ ვიძახი რა, მე ამ ადამიანს ძალიან დიდ პატივს ვცემ, მისი აი ესე ცოცხლად რამდენიმე თამაში მწინახავს და თვითონ მოედანზე საქციელიც და ასე შემდეგ. მე სანაკრებო დონეზე, ახლა საკლუბო დონეზე არ მინახავს ნამდვილად და უდიდესი პროფესიონალი, მართლაც სული და გული, შემკრელი გუნდის ნამდვილად რომელ დაზარებაზეა უკანაც ჩამოვა ისა არც ისე რომ ვიღაცას პრეტენზია წაუყენოს რომ აი შენ პასი ცუდი პასი მომეცი შენ ესე გააკეთე თავს იკლავდა აი ბოლომდე რა რაც შეეძლო ყველაფერს აკეთებდა და დაამტკიცა ამ ადამიანმა რომ ჩემი აზრით იმსახურებდა რომ მოეგო სანაკრებო დონეზე თქვათ ერთი ტიტული მაინც და ასე თქვათ ღირსეულად მოიპოვა. და ნუ ის უკვე რონალდო თავისუფლად შევა რა იმ ისტორიაში და იმ ზეფეხბურთელების გვერდზე
დადგება ახლა ვიზა, ეს ჩემი პირადი აზრია, ვინც დამეთანხმება, ვინ არ დამეთანხმება, ეს უკვე სხვა თემაა. ვინც თქვენ გიცნობთ და უნახავს და წაუკითხავს თქვენი მასალა, დამეთანხმება, რომ ყოველთვის ერთგვარ ანალიზს აკეთებთ ხოლმე. აი, წლევანდელი კონტინენტის პირველობის შემდეგ, მაშინ როდესაც არც ისე შორს არის სექტემბერი და მომავალი შესარჩევი იწყება, რა უნდა იყოს ჩვენი ნაკრებისთვის მთავარი პრიორიტეტი? Ну, როდესაც კენჭისხრა გამართა, მე თქვენთან ერთშიც ვიყავი მე და აღნიშნე, რომ ძალიან რთული, ასე ვთქვათ, კენჭები, ძიმე კენჭები გვერგო ჩვენ, ესე ვთქვათ, ძიმე კენჭისხრა იყო და ამ ევროპის ჩემპიონატმა ეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა. ეხლა არ დაგვავიწყდეს იგივე, ვთქვათ, სერბეთის ნაკრები, რომელიც ჩააგდო, რომელმაც მსოფლიოს ამ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი და არა და ისეთი ახალგაზრდები ყავთ, რომ მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ, დაუმატოთ ამას. იგივე მოლდოვის ნაკრები, აი მოკლედ საფიქრალის და სამუშაო ძალიან ბევრი აქვს, თქვათ, ვაის და ნუ ჩვენ ნაკრებს ზოგადად, იმიტომ რომ ახლა გამოჩნდათ ხო ვინ არის, თქვათ, ირლანდია, ULC ფავორიტები ჯგუფის, ავსტრიას რა თქმა უნდა ერთ-ერთი არ უნდა გამო, ასე ვთქვათ, არ უნდა გამოვაკლოთ. ასე რომ ხა ჩვენი მიზანი, ну, ითქვა რომ, ვთქვათ, მესამე ადგილი, ესე ვთქვათ, ითვლება კაი შედეგად ჩვენთვის, რომელიც პრინციპში არაფერს არის იძლევა, მაგრამ ну, მაინც გამომდინარე იქიდან, წინა იმ, ვთქვათ, რა შედეგები მქონდა ნაკრებს, აქედან გამომდინარე, კაი ჩაითვლება კაი შედეგად და ახლა ჩვენ უნდა შევეცადოთ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენი მაქსიმუმი გამოვიყენოთ. ახლა ვთქვათ, იგივე პირველი თამაშია ავსტრიას ვიღებთ, რომელიც ну, პრინციპში ევროპის ჩემპიონატიდან ჯგუფიდან ვერ გავიდა. არ ვიცი, ახლა იქ არ გავცელებ, შეიძლება წნელით შეეცვალოს, შეიძლება არ შეეცვალოს, ხო? Ну, ჯერჯერობით აგერ ისე მიდის, რომ ბელგია შეეცვალა, უკრაინა შეეცვალა, ახლა შეიძლება დატოვონის, მაგრამ ფაქტია, რომ ავსტრიაც ესე ჩამოაკვილება ალესილი, მაგრამ იქ ეს ფაქტორები მოქმედებს ხოლმე, რომ ევროპის ჩემპიონატია, რაღაც გადაღლილობა, გადახალისება ხდება, მე აი ცოტა ვთქვათ, უშუალოდ ფინალურ ეტაპზე ვინც მონაწილეობენ ის გუნდები, მე ცოტა მძიმეთ იწყებენ ევროპ, აი ვთქვათ, მომდენო შესარჩევ ციკლს და ეს რაღაცა პლუსები, ну, შეიძლება ჩვენ სასარგებლოდ ამან იმოქმედოს, მაგრამ ну, ხლა ჩვენ ამის იმედზე რა თქმა უნდა არ უნდა ვიყოთ თავისთავად და ჩვენ თამაში უნდა მთავარია, რომ იმ მომენტისთვის საქართველოს ნაკრების ისე შეხვდეს, ვთქვათ, გუნდი, რომ საქართველოს ნაკრების ყველა ფეხბურთელი, ვთქვათ, სასტარტო შემადგენლობის, ვინც მოიაზრება, ასე ვთქვათ, იყვნენ დაბინავებულები თავიანთ კლუბში, კლუბებში, უკლუბოთ არ იყვნენ, მქონდეთ სათამაშო პრაქტიკა და ну, ვაის, ვთქვათ, ვლადიმერ ვაის უსურვებ, რომ ჯამრთელები შეხვდნენ, ყველა ჯამრთელი, ყველა ფეხბურთელი ჯამრთელი შეხვდეს რა მომავალი შესარჩევი ციკლის დაწყება, იმიტომ რომ კაი სტარტი, ასე ვთქვათ, ბევრი რამის მომცემია და ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან ძიმე კი არ არიან ჩვენთან, ვთქვათ, როგორც იყო მოქმედი, ვთქვათ, მსოფლიო ჩემპიონი, არ არის საფრანგეთი, ესპანეთი, არ არის ის, მაგრამ ну, წინა შესარჩევმაც ხო გამოაჩინა, რომ ეხლა მაშინ გერმანია ყვდა და იგივე ირლანდია, ULC, ავსტრია, სერბეთი, მოლდოვა, ყველა ისეთი გუნდებია რა. ახლა მოლდოვასაც ჩვენ თუ ფიქრობთ, რომ გვინდა მოლდოვასთან გამარჯვება, მოლდოვას თავისთავად ხო მოლდოვის ნაკრების ახლა დაბრავ იგორ დაბრაულს ხავს, ის ამბიციური კაცია და ისეთ ფიქრობს, რომ ნუ ბუნებრივია. ხო, რა თქმა უნდა, რომ საქართველოსნაირ გუნდა ყოველ შემთხვევაში ქულა მაინც უნდა აიღოს, ხო? ასე. ვაშაი, როდესაც ჩვენ საუბრობთ, თქვა, საქართველოს ნაკრებზე, რა სიტყვით და რამდენად თელოდით, რომ ევროპული საკლუბო ფეხბურთი ჩვენთვის კვლავ ასეთი წარუმატებელი იქნებოდა, მე მჯერა დინამო გააგრძელებს ამ ბარიერს, დღეს გაიმართა კენჭისხრა და ფაქტურად მესამე ეტაპზეც დინამო ზაგრების და მაკედონიის ვარდარის შორის გამარჯვა, ალბათ ნუ ზაგრები იქნება, იმიტომ რომ გასვლაზე მოგებული აქვს დინამო ზაგრების დინამო პროექტი. იცით რა არის ახლა ელენე, თქვათ, არც თქვენ, არც მე, კი გვიყვარს ჩვენი ნაკრები, გვიყვარს ჩვენი, თქვათ, საკლუბო, მე სიმართლე გითხრათ, იქ ვიყავი ევროპის ჩემპიონატზე და ვთქვათ, როდესაც თამაშობდნენ ჩვენი გუნდები, იმ საღამოს საერთოდ არ გავედნენ და არ იყო, არც პარიზში არ იყო თამაში, ვთქვათ, არც შესვენება იყო, ასე ვთქვათ, ევროპის ჩემპიონატი პაუზა იყო და იმ
დავიტანე მართალი გითხრათ იმ ლაივ სტრიმებით და ხან რეალეთს მადლობა ვერც რომ ვერაჩვენე მე სხვაგან მოუძებნე რომ მეყურებინა რა მოკლედ რომ თქვა ეს ჩვენი და ძალიან გული მწყდება ელემენტარულად ხო გეუბნეთ იგი ევროპის ჩემპიონატი გასაგებია რომ იქ იყო მაგრამ ჩვენი საკლუბო ტურნი გუნდების თამაშების გაშუქება რა ვიცი როგორ არ უნდა ხდებოდეს თო იგივე თქვა მე განმეორებით თამაში რო იყო თქვა ჩიხურა კი ადგილობრივმა ეს ტელევიზიებმა გაშუქეს ესეც კაი იყო მიდიონა უბრალოდ გულდასაწყვეტია რა ეს კიდევ ერთხელ ჩემი აზრით მიუთითებს ნუ რადონის დამოკიდებულება ჩვენთან რა ზოგადად საკლუბო ფეხბურთის მიმართ და ეხლა იმიტომ რომ გაშუქება ხო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია რა რა თქმა უნდა ძალიან გული დამწყდა რა მეგონა სიტყვაზე რომ თქვა ნუ სამტრედია რომ ვერ გავიდო და მაგაზე თუმცა პირველ შეხვედრაში იმ შედეგს ელოდით მე ვთვლი რომ ეს არ იყო გია ცეცაძის გუნდი ხო რა თქმა უნდა ნუ ჩამომართვით სუბიექტურობა ძალიან სხვა შორის მიუხედავთ იმისა რომ მაინც დადებითი მოვლენა იყო რომ მეორე შეხვედრაში თქვა გამარჯვა გუნდმა ერთ-ერთი მოიგო და ნუ სამტრედია აშკარად არათანაბარი ძალი იყო აგერ თქვათ გაბალამ დაამტკიცა კიდევაც რომ ეხლა თქვათ გასვლაზე მოიგო თამაში და მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე და ну, брат, мегона, вткват, фикробди, ро дила შეიძლება გასულიყო. Ну, дила майнц, ну, вткват, არისო ისეთ შირაქს ეხლა კი არ ვაგდნით, მაგრამ майнц შეიძლება, რა, რასაც უყურე პირველი თამაშიდან გამომდინარე. Ну, პენალტების სერიაში გამოვარდა და ყველაზე დიდი იმედი, რა თქმა უნდა, ჩიხურას იმქონდა და ყველაზე გულდასაწყვეტი იყო. იმიტომ რომ გასვლაზე მოიგო ჩიხურამ, არისო ზიმბურუ ნამდვილად ის გუნდი და უბრალოდ ისეთი დასანანი გოლები გაუშვეს და ნუ ბოლო გოლი საერთოდ ისეთი დასანანი იყო რომ აი რა ვიცი ხოლმე რო იგიტყვია გული რო ჩაგწდება რა ადამიანს ნამდვილად ესე იყო რა ესე განცდებში ვიყავი და დინამოს ხოლმე ზაგრების დინამოს ახიც ძალიან სერიოზული მეტოქეელის არ არის ნამდვილად იმიტომ რომ ხორვატული კლუბები ტრადიციულად ხოლმე ხორვატული ფეხბურთი როგორც არის ჩვენ კარგად ვიცით და ო მithumetes გულშემატკივრობა ისა და ნუ რა თქმა უნდა დინამოს უსურებ წარმატებას ჯერ ნუ პრინციპში კი გასარკვევია მაგრამ ალბათ დიდი ალბათობით მე თქვათ ზაგრების დინამო მაინც დაველოდოთ მოვლენების განვითარებას ვინც არ უნდა იყოს მეტოქე 19-ში გაირკვა ხო ნუ ვინც არ უნდა იყოს მეტოქე ასე თქვათ რა თქმა უნდა ჩემი დიდი სურვილია რომ ეს ეტაპი გადალახოს დინამო, იმიტომ რომ ამ ეტაპის გადალახვით მესამე საკვალიფიკაციოს როდესაც გადალახავ, ფაქტობრივად ევროპა ლიგის ჯგუფში ადგილი გარანტირებული გაქვთ ახლა. ღმერთო ხნას კიდე რაღაცას თუ გაგიმართლებს და კარგად ითამაშებ, მეტოქე ვინ შეგხვდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება უფრო მეცაც მეახსნა. ხო, ну, модит, ასე თქვათ, ჯერ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, უშუალო მეტოქე ვინ გარკვა და ეხლა იმასაც მე არა ვარ, რა ქვია, საკმაოდ პრაგმატული ადამიანი, რეალურია. მე ვერ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ დინამო გავიდეს, მაგრამ წინ კიდე თამაშია დარჩენილი, თქვათ, იმ ალაშკერთან. ეხლა აქ ვინც უყურებ, იმ ალაშკერთს ორი кай მომენტი ქონდა, ეხლა იქ რო რაღაცა მოხდა, ძელსაც მოხდა ბურთი ეს ესე. აი, ბოლო თავით ეცე, ესე ვერ ვიტყვით ხელაგებით, რომ მაქსიმუმი უნდა გაიღოს დინამო, მაგრამ თუ კი უნდა რომ მე ვერ ვიტყვი, რომ იქ დინამოს იქ იოლი, თქვათ, ყოველთვის რთულია თამაში გასვლაზე, მithumetes თან სეზონის დასაწყისი არ არის გუნდი შეიძლება ოპტიმალურ ფორმაში და უსურებ, რომ ყოველგვარი პრობლემების გარეშე გადალახონ ეს ბარიერი, ასე თქვათ, აი, არ შეექმნათ, იმიტომ რომ ეხლა არ არის 2-0 ისეთი ანგარიში რა, ასე თქვათ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა ამ საინტერესო საუბრისთვის. რაც შეეხება ჩვენი მსმენელის კითხვას, ნიკოლოზ ბასილაშვილმა დღეს ეს შეხვედრა მარკ ფინის წინააღმდეგ გამარჯვებით დაასრულა 6-3, 6-3, 6-2 ანგარიში 1-1-ა. წარმატება უსრო ჩვენს ჩოგბურთელებს, ისინი ხვალ გააგრძელებენ ასპარეს. მე კი უკვე 24 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობებით და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. მადლობა ლაშა. კი ბატონო, ლაშა თაბაგარი იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა მას ამ საინტერესო საუბრისთვის. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.